სოფელი ასურეთი გამორჩეული სახლებითა და არქიტექტურული ნაგებობებით საქართველოს ყველა სხვა სოფლისგან განსხვავდება. სოფელი ორი საუკუნის წინ საქართველოში ჩამოსახლებულ გერმანულ კოლონისტებს აუშენებიათ. Თეთრი ქვით, ცემენტისა და ლურსმნის გარეშე აგებული სახლებისა და მუხის აივნების გამძლეობა აქაურ მაცხოვრებლებს დღესაც აოცებთ. Ეს გერმანული დასახლება იყო და გერმანელმა შემოიტანეს თავიანთი პასუხისგებლობაში, რომ ის მოყარეობა, პედანტიზმი, პუნქტუალობა, ყველაფერი შემოიტანეს და დღესაც კი აისახება მათ შემორჩენილ სარდაფებში, როგორ არის ნაგები ეს შენობები, რომ აი დღემდე შემორჩა და არ ინგრევა და ნუ რა ვიცი, უნიკალურია ეს ყველაფერი. Ეს ჩვენი ასურეთელი, ეგრეთ წოდებული ასურეთელი გერმანელები იყვნენ შვაბი კუთხე გერმანიის კუთხიდან, ქალაქ ულმიდან ძირითადად, ვურტემბერგიც იყო ძალიან მასიურად ჩამოსული ვურტემბერგიდან. Ეს იყო 1400 ოჯახი, სადღაც 7000 ადამიანი დაიძრა აქეთ, მაგრამ მხოლოდ რამდენიმე მოაღწია ოჯახმა ასურეთამდე და დასახლდნენ და პირველ ხანებში ცხოვრობდნენ ეგრეთ წოდებულ მიწურებში, ძალიან ცუდ პირობებში, თუმცა გერმანელები აღნიშნავდნენ მაშინვე, რომ თუ არა მეზობელი სოფლის, ანუ ადგილობრივი მოსახლეობის დახმარება, ჩვენ ალბათ ბევრი კიდევ ვერ გადაურჩებოდით ამ რთულ გზასო. ჩვენი ტერიტორია შეირჩა ეკონომიური, გეოგრაფიული, იქნებ რელიგიური, არ ვიცი, ყველა ერთბაშად, ყველა ერთი მოსაზრებით. ვიცით, რომ ესენი რომ შემოვიდნენ, რვა კოლონია და ფუძნეს საქართველოში. გერმანელი კოლონისტების ჩამოსახლება საქართველოში 1817 წელს რუსეთის მეფის ალექსანდრე პირველის ინიციატივით მოხდა. Სწორედ მისი მეუღლის საპატივცემულოდ სოფელ ასურეთს ელიზაბეტელი, ანუ ელიზაბეტის დასახლება უწოდეს. თითქმის 125 წლიანი ცხოვრების შემდეგ, 1941 წელს გერმანელები შუა აზიაში გადაასახლეს. ნათელა აზარიაშვილი გერმანელების შთამომავალია. Ძალიან პატარა იყო, როდესაც მისი ნათესავები ელიზაბეტელის სხვა მაცხოვრებლებთან ერთად ყაზახეთში გადაასახლეს. მისი დედა ფრიდა შმიდტი კი სოფლიდან გასახლებას მხოლოდ იმიტომ გადაურჩა, რომ ქართველის ცოლი იყო. როდესაც ომი დაიწყო, გერმანელების აქიდან გადასახლება რომ სთქეს, ბაბუა და ბებია აქ ცხოვრობდნენ, დედა ჩემის მშობლები და ჩვენ თბილისში ვიყავით, ჩამოვიყვანეს აქ ასურეთში. მარტო იყო დედა ჩემი. Და სანამ ჩამოვიდოდნენო ეს რაჭველები, მთელი სოფლის ძაღლები იყვნენ აქ და ყმოოდნენ თურმე, რომ დედა ჩემი რომ აქ იყო და შუქირო ენთო. ესე შიში გაატარა, სანამ ესენი ჩამოვიდოდნენ. Დედა ჩემის და-ძმა არის აქ დაღუპული, 39 წელში დაიღუპნენ. Ერთი ფილტვების სანთებით, მეორე ტიფით და დასაფლებული არიან მან. Დედა ჩემი რო დაიღუპა, მერე იმის გვერდით უკვე 51 წელში ხო ისინი გადაასახლეს და ადგილი იყო იქ და დედა ჩემი მაგათ გვერდით დავასაფლავეთ. Ჩვენ რომ ლაპარაკობდით გერმანულად, თურმე უბნეოდე რომ ქართულად ნუ ელაპარაკებიო, არა გერმანულად ნუ ლაპარაკობო, ქართულად ელაპარაკო, რომ ბავშვებმა ისწავლონო ქართულიო. Მერე საბავშვო ბაღშიც შეგვიყვანა დედა ჩემმა, მერე სკოლაშიც და ასე ქართულად უფრო ვისწავლეთ. გერმანელების გადასახლების შემდეგ ელიზაბეტელში რაჭველები ჩამოასახლეს. ნათელას მეუღლეც ოჯახთან ერთად სწორედ რაჭიდან ჩამოვიდა. ახალმა მოსახლეებმა სოფელს ძველი სახელი დაუბრუნეს და ისევ ასურეთი უწოდეს. გერმანელების დანატოვარი ნივთები კი ადგილობრივმა მაცხოვრებლებმა რამდენიმე სახლში შემოინახეს. გერმანელების აშენებულ ყველა სახლს აუცილებლად ჰქონდა სარდაფი და სათავსო. მათი ნაკონი სამუშაო იარაღები და საყოფაცხოვრებო ნივთების ფრაგმენტები აქ ხელუხლებლად არის შემორჩენილი. აქვეა ორი საუკუნის ტანსაცმლის ზარდახშა და საკერავი მანქანა ზინგერი. გერმანული არქიტექტურით აგებული გოგირდის საბანო. ქათმების ფერმა და უნიკალური მარანი, რომელიც სოფლიდან რამდენიმე კილომეტრში მდებარეობს, დღეს უფუნქციოდ არის დარჩენილი. ასეთი იყო გოთიკურ სტილში აგებული ლუთერანული ეკლესია, სანამ კომუნისტები გუმბათს მოანგრევდნენ.
germanelebis წასვლის შემდეგ ეს ეკლესია კულტურის სახლად გადაკეთდა. Მოგვიანებით 80-იან წლებში კი შენობას ხანძარი გაუჩნდა და სრულიად განადგურდა. Ახალი პროექტის მიხედვით ამ ადგილას მუზეუმი განთავსდება, რომელიც ასურეთში გერმანელების ცხოვრების შესახებ მოგვითხრობს. Germanelebi soplis meurneobis ganvitarebaze zrunavdnen. Mati mondomebisa da shromis shedegad Elizabeteli male ert-erti qvelaze ganvitarebuli sopeli gaxda regionshi. Sibneleshi rom iqo chadziruli mteli regioni asuretshi iqo elektrifitsirebuli, imiton rom sakutari elektrosadguri khomdat ai soplis shemosasulshi dablakhevshi da radiosadguri posta ავიცი ელექტროღუმელები და თვითონ სამჭედლო ქონდა თამათ მოწყობილი. Ნუ ეს იყო რა ვიცი, ცოცხალი ორგანიზმი. Დედას მამას ჩემ დედამთილს ამ პერიოდში უცხოვრიათ ამ გერმანელებთან, დედა ჩემი დედამთილი სკოლაშიც კი დადიოდა გერმანელებთან ბაღში. Და აი ეს ამათი სოციალიზაცია ძალიან ადვილად და მარტივად ხდებოდა. Საუბრობდნენ გერმანულ ენაზე ასე ძალიან მარტივად აქ ვინც იყვნენ ის ქართველები. Da, ai ucve, mezhramete saukunis 50-iani tlebidan Elizabeta iqo kvemo kartlis regionshi mtlianat ert-erti qvelaze moținave aramarto meurneobis tsarmoebis da ase shemdeg aramet ak iqo kulturuli tsentri. Სოფელში ქართველების საფლავების გვერდით შემორჩენილია გერმანელების სასაფლაო. მიტოვებულ საფლავებს ადგილობრივი დარაჯი გულმოდგინე დუბლის. Იქ არ არის ვანდალიზმი, იქ არ არის არაფერი, შემორჩენილია მოფერებული და შენახულია პირიქით მათი საფლავები, გერმანელების საფლავები და ეს კულტურული ურთიერთობები და ეს ხიდი გერმანია საქართველოს შორის გადებულია და ამაში პატარა წვლილი ჩვენ ასურეთლებს, ანუ ყოფილ ელიზავეტელებს ქვიდებს. Როგორც გერმანის ძალიან ხშირი ურთიერთობები გვაქვს გერმანელებთან, ჩამოსულ დელეგაციებთან, პასიურად შემონახული სახლები სასაფლაო, აბანო და ასე ნაგებობები, ასე შენახული ჩვენ არსად არ შეგხვედრია და არ გვინახავს. Ну ამას აღნიშნავენ კმაყოფილებით. Სოფლის რეაბილიტაციისა და პირვანდელი იერსახის შენარჩუნების მიზნით ადგილობრივი თვითმმართველობა გერმანულ მხარესთან მოლაპარაკებებს აწარმოებს. Მაისის თვიდან დაიწყება სხვადასხვა ინფრასტრუქტურ პროექტებთან ერთად ცენტრალური გზის ქვაფენილით მოპირკეთება, საფეხმავლო ბილიკების მოწყობა, ასევე სასმელი და საკანალიზაციო სისტემის მოწყობა, ხობების პირვანდელი სახის დაბრუნება. Კერძო სექტორი დაინტერესებულია, გაიხსნეს ადგილზე ლუცახარში გერმანული ფუნთუშეულის წარმოება, ძეხვის წარმოება. Მნიშვნელოვანია, რომ ასურეთიდან დაიგეგმოს ტურისტული ტურები. Საქართველოს 30 კილომეტრში სოფელი მანგლისია, საკურორტო ზონა და ტურისტული მრავალი დარგის განვითარება შეიძლება. ტურიზმის განვითარების მიზნით ასურეთში სასტუმროსა და კოტეჯების მშენებლობა უკვე დაწყებულია. მომავალ წელს გერმანელი კოლონიზატორების საქართველოში ჩამოსახლების 200 წლის იუბილე აღინიშნება.